Ja vubrundebit kvar khelonebis muzeums, saidanat tsatskhulis ftishobisa da zarzmis ftishoblis khatebis akhaltsikhis rabatis tsikheshi gadatana droebit igegmeba, rasats mokhalakhebis shkupis protesti moqva, tamuna iluriza isaobrebs pirdapir etershi tamuna gismet. კულტურის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას მოქალაქეებთან ერთად აპროტესტებენ მუზეუმის თანამშრომლებიც. ჩვენს გვერდით იმყოფება ქალბატონი ელენე კავლელიშვილი, საგანძურის განყოფილების კურატორი. ის ერთ-ერთი იყო, ვინც მთელი დღის განმავლობაში ეწრებოდა ხატის დალუქვის პროცესს. ქალბატონი ელენე, თქვენ არ მოაწერეთ დასკვნას ხელი? ხელი მოვაწერე, რა ბავშვი. დატანას არ მოვაწერე ხელი. დასკვნაში იყო აღნიშნული, რომ დაზიანებულია ხატი. თქვა უნდა. არ შემიძლია ხატის დაბარება. მაგისუფლება არ არის. და სამი თვითელენეს არა, სამი თვი არა, მე ხატ ჩავაცილებ და წამოვა. სამი თვით დარჩება ხატი. აა, არ ვიცი, სასურველი არ არის. პატრიარქის მდგომარეობაში რომელი ხატი გადაწყდა რომ გაიტანონ, რომელი ექსპონატი და რა მდგომარეობაში? ზარზმის ღვთისმშობლის ჯადური ხატი. რა შეიძლება აწყურის ღვთისმშობლის? აწყური დარჩა, იმიტომ რომ მოხსნის დროს სერიოზული პრობლემები შეიქმნა. ჩამოიშალა მასტიკა. ქალბატონო ელენე, მთელი დღის განმავლობაში მუშაობდით დახურულ კარს მიღმა, როგორ მიმდინარეობდა ეს მუშაობა სპეციალურ კარს მიღმა? არა, ეს დახურულ კარს მიღმა მუშაობა არ იყო, ეს ყოჩეულები სამუშაო პროცესი სამუზეუმო. დირექტორმა გაგვაცნო ვითარება, მე დღეს პირველად გავიდე. და გაგვაცნო ვითარება თუ რაში იყო საქმე. მეტი არაფერი. მე ვკითხე საპატრიარქოს. და საპატრიარქოს საპატრიარქო არაფერი, პატრიარქმა გააკეთა განცხადება თუ კი ტრანსპორტი რა სა არის ემდებარებოდა არ უნდა გადაგახსნათ ტელევიზიით გაუკეთებია დღეს ვერ გეტყვით მამიკა რამდენადაც მამიკა არის პატრიარქმა პატრიარქი ხო თბილისში ამზადდება და ამიტომში თუ არის კომუნიკაციის წინააღმდეგობის მოძრაობის წევრები სოსო ისე რჩებიან ხელოვნების მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე მათ დაკეტილი აქვს კარები ჩაკეტილი აქვს გასასვლელი კარები თუმცა დაცვამ რამდენიმე წუთის წინ გაათავისუფლეს ხელოვნების შენობის ფოიე და გამოუშვა ხალხი გარეთ ისინი საშუალებას არ აძლევენ დაცვის თანამშრომლებს მანქანამდე მიიტანონ დაცული ექსპონატი. რაც შეეხება საპატრიარქოს პოზიციას, მეცხრე არხი დაუკავშირდა პატრიარქის მდივანს მამა მიხაილ ბოტკოვოს, რომელსაც აღნიშნა, რომ საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია ასეთია: იმ შემთხვევაში, თუ ხატები არ დაზიანდება ტრანსპორტირების დროს ან ადგილზე ჩატანის შემდეგ ახლად გარემონტებულ შენობაში, ამ შემთხვევაში საპატრიარქო თანხმობას გამოთქვამს, რომ გადაიტანონ ხატები. თუმცა ბოლო ინფორმაციით ამ ხოლმე ერთი ხატი ზარზმის 16 საუკუნის ღვთისმშობლის ხატი, რაც შეეხება აწყურის ღვთისმშობლის ხატი, ის კვლავ ხელოვნების მუზეუმში რჩება, რადგან ის კიდევ უფრო ძლიერ მდგომარეობაშია. ხელოვნების მუზეუმიდან თამუნა ილურიძე საუბრობდა.